Samet Abrus Ruliat Martma Dideplurma, Sam Karum Zobis Tresses Aulizema, Sakarabistana Hot, Jerusalem, Shididibichesul Matshovers, Hahib Almis Toyps of Pentaxase, Sam Kritis Quernemshi, Uplis Jerusalem, Shididibiches, Tresses Aulze, Kamai and Eba Palma, Agramimis Kamum Sakartolish Palma Sota, Igibzit Chetsoles, Tweet Tresses Aulish Chinchi Dango Drebul Sahels of the Babsoba, Am Tenari Sahels of the Bidan Mondinariops, Sobis Satrasas Aulum Sakurabazem Mortunevs Hel to create Sistotebi, Nishnatimisaram Titoli Matkanisha over Tesim. Romelic სიყვარულსა და რწმენის გამო სახატავად უფენდა გზაზე უფას პალმის ტოტებს. Ხალხი ეგებებოდა იესო ქრისტეს პალმის რტოებით ხელში, ვითარც ამ ძლევეს. Ჩვენ გვიჭირავს ბზა და ამით ვაღიარებთ, რომ იესო ქრისტე არის სიკვდილის, დემონისა და ჯოჯოხეთის დამთრგუნველი. Იქ ადაგებს არქიმანდრიტი რაფაელი. Ამასთანავე ბზის და პალმის ტოტს და მშვენიერებით ეკლესია უფრო ცხოვლად გამოსახავს უფლის დიდებით შესვლას იერუსალიმში. Ზოგის ბრწყინვალე დღესასწაულზე ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო წირულოც აღევლინება. Ამ დღეს კრებულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში ღვთისმსახურება ტყიბულისა და თერჯოლის მიტროპოლიტმა მეუფე გიორგიმ ჩაატარა. Ნება უფალს დღეს ძალიან დიდი დღესასწაულია. Ბზობა და ქართველი კაცისა ბზობა ყოველთვის იყო ისტორიულად და დღესაც რა თქმა უნდა დიდია. Და ულოცავ საქართველოს ულოცავ ამ ქალაქებულის ცხოვრებლებს მორწმუნეებს ამ დიდ დღესასწაულს. Უფალი ყველას ეხმარება, რა ჩვენ ღვთისმშობლის წირხვედი ქვეყანა ვარ და ეს წირხვედი წირხვედრობა უნდა დავიმსახუროთ ჩვენ. ულოცავს სრულად საქართველოს ჯანმრთელობას, ღვთისმყოფობას და ყოველ საუკეთესო სიცოცხლე ქართველ ერს. ზოვის ბრწყინვალე დღესასწაული არის დღეს, გილოცავთ პირველ რიგში, მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა, ყველა ღვთისმშობლის ულოცავ. ულოცავს სრულად საქართველოს მშვიდობის ამდენი გათენებული იყოს იმდენი ყოველ მშვიდობის მომტანი ჯანმრთელობის და საუკეთესოს მომტანი ყოფილიყოს უსურვებ. Კარგად ყოფნას ჩვენ ქვეყანას და წარმატებებს. ჩემს ქალაქს, თანამოქალაქეებს ყველას ულოცავ, რომ ესეთი ბედნიერი დღეები, ესეთი ეკლესიური დღეები ყოველთვის ჯანმრთელობით, სიხარულით, წარმატებებით შეხვედროდეს მთელი ქალაქი და მთელი საქართველო ჩვენი. დღევანდელ დღეს გილოცავთ ბზობას და ესარით რაღას. უფალი ქფარავდეს. Სუბსტრესასწაულზე სამეუფეო წირვას ტყიბულში უამრავი მრევლი ესწრებოდა.